აი ესენი ვიყიდეთ. Red Bull-ი ეს აფთიანებს. ესენი პივებია მოკლედ რა, ძალაზე და ფეხზე რო დაგვაყენოს. ეს არის მასლინა არაჩვეულებრივი. ეს ცოტა ჭაჭა ვიყიდეთ, მაგრამ არაფერი იცი, ტკბილია რა, ტკბილი ჭაჭა, არა მათრობელი ძალიან. ცოტა ისე რა ენერგიის მომყვანია. აი ლიმონის იგია, ეგერ კანფეტები აქ დაგვხვდა. აგენი ვიყიდეთ რა. რა ქვია ამას? აგერა ასეთები. სენდვიჩები, აგერ ნინიკო რო ჭამს და ეს ვიყიდეთ კიდე მჟავე და ეს სასნიკი კალბასები. საყვარლობები და რა ვიცი, აი წვენია. ეს პური აქაური ვაფშე სუპერია, ნახე. და ახლა აგერ ვაკეთებთ სუპებს. აი ამით. ხო და ახლა რომ შევჭამ ერთ ორ ლუკმას, რომ გულიზე არ მომივიდეს, მერე გავაგრძელებ კიდე.